28 ნოემბერს ტყიბულის საჭადრაკო სკოლაში ჩვენი ქალაქის სპორტული ისტორიის საღამო მოეწყო. ღონისძიების ორგანიზატორი ტყიბულის სპორტული ცენტრი იყო. ვიცოდეთ, საიდან მოვდივართ, ეს ფრაზა მიყვებოდა ლაიტმოტივად აღნიშნულ პატარა კაფე საღამოს, რომელსაც ტყიბულისთვის და ტყიბულელებისთვის ნაცნობი და პატივსაცემი ვეტერანი სპორტსმენები ესწრებოდნენ, რომელთაც წლების წინ არაერთი წარმატება და გამარჯვება მოუტანეს საკუთარ ქალაქს. მათგან უმეტესობა დღესაც ემსახურება ტყიბულს და თავის ცოდნასა და გამოცდილებას მომავალ თაობას გადასცემს. ღონისძიებას მოწვეულ სტუმრებთან ერთად ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებელი რობიზონ გვანეტაძე და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ბონდო კუბლაშვილი ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა სხვა წარმომადგენლებთან ერთად დაესწრნენ. საინტერესო შინაარსიანი შეხვედრა იყო და ძალიან მოხარული ვარ, რომ მივიღე მონაწილეობა და ნახე ის ადამიანები, ვინც ისთანაც ერთად მე თელი ბავშვობა გავიარე და სანიმუშო მაგალითს იძლეოდნენ ჯანსაღი ცხოვრების წესთან მეგობრობაში. და ესეთი იყო ტყიბული და ესეთი უნდა გახდეს მომავალშიც. არ დავიწყება მოყრისა, არასდროს გვიზამ ზიანსა, ეს რატომღაც დავიწყებული იყო ჩვენ ქალაქში ამდენი ხანი და ვეტერანი სპორტსმენები არსად არ მოიხსენებოდნენ. ჩვენმა სპორტულმა ცენტრმა ჩვენი ქლიან მთელი შემადგენლობით გადაწყვიტეს, რომ ამ ღონისძიებას თავიდან დაეწყო მცირე მასშტაბით, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ აქვს იმდენი შესაძლებლობა, რომ ფართო მასშტაბებში გავაგზავნოთ. ალბათ მომავალ წლიდან უფრო მასობრივი გახდება ყველა სპორტის სახეობებში, შეიძლება ცალ-ცალკე მოვახდინოთ შეხვედრები. გვინდა კიდევ გავაკეთოთ გახსენების საღამო, გარდაცვლილ სპორტსმენთა ხსოვნის საღამო და ეს ღონისძიება ალბათ ყოველ წელიწადს გაიმართება. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს, ვინც თავი მოგვიყარა და ერთმანეთ შეგვახვედრა ადამიანები, ვინც ქალაქისთვის ვიბრძოდით, ვაკეთებდით ზოგა კლუბის შეკეთებაში, ბავში მიგვიღია მონაწილეობა და მოხარული ვარ ძალიან იმის გამო, რომ აი ეს ძველი სპორტსმენები შეგვახვედრა, როუყურებ ადამიანებს, მიხარია. საღამო საქართველოს სახელმწიფო ჰიმნის ფონით დაიწყო. აქვე გაიხსენეს გარდაცვლილი სპორტსმენებიც და მათ ხსოვნას წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს. ღონისძიებაზე დამსწრე საზოგადოებას ტყიბულის სპორტული ისტორია და მიღწევები შეახსენეს. გაიხსენეს ყველა ის სპორტსმენი, რომელთაც ტყიბულის სახელით სპორტის სხვადასხვა სახეობაში წარმატებით იასპარეზეს და ქალაქის სახელი გაიტანეს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ღონისძიების მიმდინარეობისას პროექტორზე ნაჩვენები იქნა ასევე სპორტული ცხოვრების ამსახველი ფოტოარქივიც. საღამოს მუსიკალური ნომრებით მე-6 და მე-5 საჯარო სკოლის მოსწავლეები ნორჩ სპორტსმენებთან ერთად ამრავალფეროვნებდნენ.